ორმოცდახუთ წამში ჩატეული ქართული მეღვინეობის უნიკალური ისტორია შატო მუხრანი სარეკლამო კლიპს იღებს. ორსაუკუნოვანი სასმელის წარმოების ტრადიციას რეჟისორი ნანა ჯანელიძე გააცოცხლებს. Ბაგრატიონთა საგვარეულო მამულში მამასახლისი საუკუნეების შემდეგაც ივანე მუხრანბატონია. ამჯერად კახი კავსაძის შესრულება. კამერა ცენა 5 დუბლი 900 ჩუმენ. კახი კავსაძე ნანა ჯანელიძის ყველაზე მცირე ქრონომეტრაჟის ფილმის მთავარი პერსონაჟია. ივანე მუხრანბატონის და შატო მუხრანის უნიკალური ისტორია რეჟისორმა 45 წამში მოაქცია. რა შეეხება ახლა ჩემ მამას, როგორც ვუგრძნობ თავს მუხრანბატონის როლში, ერთობ დამაჯერებლად ჩემი თავი ცოტა ხან ვიფიქრე და ძალიან მუხრანბატონად ვიგრძნე და შემეშინდა ერთობ თავი და დავამუხრე ჩემეთქი. ძალიან არ მომივიდეს მეთქი და ცოტა ეს გავამხიარულე, მაგრამ ისე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ფაქტია, რომ შატო მუხრანის ყოველი წვეთი არ არის საიდღაცნან კი არა, აი მხოლოდ მისი მამულებიდან. გვინო, ამ ამულშიც და სცენარშიც ყველაზე მნიშვნელოვანი და სიმბოლური თემა. რეალური ამბის მიხედვით ფილმის მთავარი სცენა ევროპიდან დაბრუნებულ ივანე მუხრანბატონს ეთმობა, რომელიც მამულში საერთაშორისო მეღვინეების წრეში აღიარებული პირველი ქართული ღვინით ბრუნდება. რაც მთავარია, შატო მუხრანის ყოველი წვეთი ჩემი მამულებიდან მოდის. საოცარი თემა არის. ანუ ეს არის შატო მუხრანის ღვინო. გარდა ამისა, შატო მუხრანის ღვინო ნიშნავს ქართული ღვინის ისტორიას და ეს ისეთი თემა, რომ მე მგონი 45 წამიანი კლიპი კი არა, 45 სერია უნდა გადაიღოს საქართველოში. ამიტომ აი მან გადამაწყვეტინან და ვიფიქრე, რომ აი ესეთი ძალები უნდა იყოს ჩართული ამ კლიპში, ანუ კახი კასაძე, გიორგი ბერიძე, გია ბურჯანაძე და ქართული ღვინო არის იმის ღირსი, რომ ჩვენ მასზე გადაიღოთ ვეფხისტყაოსანები დიდი ფილმი. მუხრანბატონების ისტორია კარგად კი ვიცოდი, მაგრამ დღეს რაკეთდებოდა მუხრანბატონების მამულებში, ეს არ ვიცოდი და ძალიან გამეხარდა და ულოცავ ამ ადამიანებს, ვინც ამ საქმეშია ჩართული, იმიტომ რომ ეს დიდი საშური საქმე არის ქართველებისთვის. ნანა ჯანელიძეს ფილმი შატო მუხრანის შესახებ ისტორიული მამულის ახალი მმართველების ინიციატივით დაიგეგმა. 100 ჰექტარი ვენახის, საჯინიბოს, სასახლის და მარანის კომპლექსური რეაბილიტაციით შატო მუხრანი დამთვალიერებელს 19 საუკუნეში მოგზაურობას პირდება. ჩვენ აქ ვაკეთებთ 4000 კაციან ამფითეატრს, სადაც გამართება განდიოზული ღონისძიებები, ფესტივალები, პრემიერები და ფაქტობრივად ეს ადგილი კვლავ გახდება კულტურისა და ხელოვნების ცენტრი. Да, ისეთივე მასშტაბურობით და პომპეზურობით მიიღებს აკმასულ სტუმრებს, როგორც ეს ივანე მუხრანბატონის სიცოცხლეში ხდებოდა. ვიდრე შატო მუხრანი დასრულებული სახით სტუმრებს მიიღებს 45 წამიანი ფილმით მიხვდებით, რატომ ღირს დაგეგმოთ გასეირნება წარსულში, არც ისე შორს, მუხრანის სამეფო მამულში. ეს ცოდნა შენ უნდა გადასცე ჩემს შვილს. Стоп, დააკარგე ბატონო.